საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელთა ნაწილი პროფკავშირის შექმნას გეგმავს. საკუთარი უფლებების დასაცავად ეს გადაწყვეტილება პირველი არხის თანამშრომლების ნაწილმა მას შემდეგ მიიღო, რაც ამთვალყურეო საბჭოს წარმომადგენლებმა მათი მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე უარი განაცხადეს. პროფკავშირები კვირის ბოლომდე ჩამოყალიბდება, პარალელურად კი პარლამენტში საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ ახალი კანონპროექტის საკომიტეტო მოსმენისთვის ემზადებიან. დღეს დილიდან კი ტელევიზიაში მიმდინარე პროცესებზე ახალი კომენტარები კეთდება სამეურვეო საბჭოს წევრმა ემზარ გოგუაძემ, მოუწოდა პოლიტიკოსებს თავი შეიკავონ ტელეკომპანიაში მიმდინარე პროცესებში ზედმეტი ჩარევისგან. ფაქტიურად ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი იმის გამო არის, მაგრამ მე თავი მაქსიმალურად შეიკავონ საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმეებში ხეშად ჩარევისგან. სახეზია ჩარევის მცდელობა, ამ ამბის გამოყენების მცდელობა სხვა ბიზნესისთვის და ამ ბიზნესს სხვას ვერაფერს დავარქმევთ, თუ არა ცდელობას საზოგადოებრივი მაუწყებლობის სადავეებთან გაადვილებული გზით მოსვლისა. დავაფუძნებთ საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელთა პროფკავშირებს. ეს იდეა უკვე დიდი ხანია არსებობს და მე ვფიქრობ, რომ ახალი შრომითი კანონმდებლობის მიღების შემდეგ ეს ძალიან ეფექტური იქნება, როგორც თანამშრომლების სოციალური უფლებების დაცვისათვის, ასევე იმ მონიტორინგისთვის, რაც ალბათ თანამშრომლებმა უნდა გაუწიონ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხარისხს. პროფკავშირების დაფუძნება ზოგადად კარგი მოულენა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ შრომითი უფლებები ჩვენ ქვეყანაში ირღვევა და განსაკუთრებით ჟურნალისტთა პროფკავშირები არ იყო ძლიერი საქართველოში და თუ საზოგადოებრივ მაუწყებელში შექმნილი პროფკავშირები დაუდებს საფუძველს იმას, რომ ჟურნალისტთა უფლებები და შრომითი, ასე ვთქვათ, საქმიანობა უკეთესად იქნება წარმართული, ნამდვილად კარგი მოულენაა. ნებისმიერმა ჟურნალისტმა უნდა მიბაძოს ამ, რა ქვია, ამ ინიციატივას და კარგი იქნება, რომ თვითონ ტელევიზიაში არსებობდნენ და მერე ამათი გაერთიანებები არსებობდეს. ძალიან ვარ შეწუხებული იმ კრიზისით, რაც შეიქმნა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სამწუხაროდ სტაბილურობა სამეთვალყურეო საბჭოს მიერ გადაღებულმა გადაწყვეტილებამ ბატონი ბარათაშვილის დანიშვნის შესახებ ვერ შემატა საზოგადოებრივ მაუწყებელს. ვფიქრობ, რომ ეს ის საკითხია, სადაც პოლიტიკოსები ყველაზე ნაკლებად უნდა ჩაერიონ და სადაც უნდა იყოს მიღებული სამართლებრივი გადაწყვეტილება. ზოგადად ვარ განწყობილი, რომ ცვლილებები უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შეუძლებელია, რაც არ უნდა კარგი ან ცუდი ხელისუფლება ყოფილიყავით, ყველაფერი ქონოდა სრულყოფილი სახით და ბუნებრივია, რომ ყველაფერი ექვემდებარება განახლებას. მაგრამ არსებობს ვადები, ინსტიტუციონალური ვადები, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს ამოცურული. ამიტომ ვადაზე ადრე რაიმეში ხელოვნურად ჩარევას ვერ დავეთანხმები და არ მიმაჩნია ქვეყნისთვის სასარგებლოდ.